ახლაც, როდესაც პროპაგანდა მანიპულაციის გზით ცდილობს ისტორია გადაწეროს თითქოს და ერეკლე მეორის არჩევანი იყო, რომ რუსეთის იმპერიას დაეუქმებინა 1000-წლოვანი დინასტია, დაეუქმებინა ქართლ-კახეთის სამეფო და შესაბამისად დაეუქმებინა როგორც ისტორიული, ასევე პოლიტიკური და კულტურული მახასიათებლები საქართველოსი, ეს ტყუილი და აბსურდია. აი პროპაგანდისტების საპასუხოდ ეს რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მანტრაა, რომ საქართველოს თავად თხოვა რუსეთს, რომ იგი დაეპყრო. 10 წლეულები და 10 წლეულები, როდესაც ყვებოდნენ და ყვებიან კიდეც ილია ჭავჭავაძის მოკვლის ეპიზოდს, გაჩნდა მითი, რომ თითქოს და ილია ჭავჭავაძე მკვლელების წინაშე შეძრწუნებული ამბობდა. ილია ვარ, არ მესროლოთ. ყუილია, ისევ და ისევ რუსული მითი. არანაირი ილია ვარ არ მესროლოთ, ილია ჭავჭავაძეს იქ არ უთქვამს. ილია იღებს, მას აქვს მცდელობა, რომ რევოლვერი ამოიღოს და წინააღმდეგობა დაუწიოს მასზე თავდასხმელებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბმულობა ილია ჭავჭავაძის მკვლობასთან სწორედაც იკვეთება ობა ჯუღაშვილისა. აი ეს ადამიანები სწორედაც ინაშვილი, ერბიჭაშვილი და სხვანი არიან დაკავშირებული ობა ჯუღაშვილთან. და რეალობა კი გულისხმობს სწორედაც იმ პოტენციას, რომელიც დაგვანახეს ჩვენმა ისტორიულმა ფიგურებმა, რომელთა უმთავრესი ინსტინქტიც იყო არა გაშეშებულობა, არა დანებებულობა, არამედ წინააღმდეგობის გაწევა. თითქოს დაგვავიწყდა, ან დაგვავიწყეს, რომ ისტორიის მანძილზე ქართველები ყოველთვის უწევდნენ წინააღმდეგობას დამპყრობლებს. დამპყრობლები კი, განსაკუთრებით კი, ყველაზე გამორჩეული და ჯერაც აქტუალური ამ დამპყრობლებისგან თითქოს და ხელს უწყობდნენ იმგვარი მითის შექმნას, რომ უმთავრესი მოდელი ქცევის ადამიანებისა, ისტორიული ფიგურებისა საქართველოში იყო მსხვერპლშეწირვის დიადი, მაგრამ პასიური მდგომარეობა. თითქოს და მინებება ბედის წერაზე. არა და ასე არ ყოფილა. ყოველთვის სწევდნენ წინააღმდეგობას სწევდნენ ქალები საქართველოს ისტორიიდან, რომელთაც ეპითეტებად ერგოთ წამებულის ეპითეტი, ქეთევან წამებულის მაგალითი რომ ავიღოთ, თუმცა ქეთევან დედოფალიც იმის და მიუხედავად, რომ მისი ისტორიის უმთავრესი ასპექტი არის მისი მოწამეობრივი სიკვდილი, მანამდე წლებისა და წლების განმავლობაში ეს ძალიან ჭკვიანი და ძალიან ძლიერი პოლიტიკოსი ქალი იმ პირობებში, თუ რა პირობებშიც იყო თავად, ჯერ კიდევ კახეთში, როდესაც ფაქტობრივად 8 წლის განმავლობაში მართავდა კახეთს, ან შემდეგ უკვე სპარსთა ტყვეობაში, ძალიან გონივრულ და ძალიან პრინციპულ, თანმიმდევრულ წინააღმდეგობას უწევდა შაჰ-აბასს. შემდგომ მისი ისტორია ცნობილია პორტუგალიელ მისიონერთა თავდადება და ერთგულება ქეთევან წამებულის სახელისა და ლისაბონის გრასას მონასტერში მოგეხსენებათ, რომ დიდი და გრანდიოზული მოზაიკაა დაცული სწორედ ამ დიდებული დედოფლის მარტვილობისა და წამების აღწერილობით. მაგრამ ისევ და ისევ პარადიგმა, რომ ადამიანები, რომელნიც ერთგვარად კოლექტიურ ისტორიულ მეხსიერებაში შემოგჩენ, როგორც მსხვერპლშეწირულები, ეს ადამიანები იყვნენ მებრძოლები და მათ შეეძლოთ და ახერხებდნენ კიდეც წინააღმდეგობის გაწევას. თუ კი ისტორიიდან მოყავს მაგალითი და რა კი მე დასაწყისში ვახსენე დამპყრობელი რუსეთის სახით, მიუხედავად იმისა, რომ მე-13 საუკუნეში ჯერ რუსეთი იმ ფორმით არ არსებობდა, რა ფორმითაც ის შემდეგ ჩამოყალიბდა როგორც სამეფო და მოგვიანებით კი როგორც იმპერია, თუნდაც წინააღმდეგობის აქტად ალბათ უნდა მივიჩნიოთ სრულიად ახალგაზრდა თამარ მეფის, გიორგი მესამის ქალიშვილის სიტყვები, მოყვანილი
მისი მემატიანის ბასილიეზოს მოძღვარის მიერ უნიკალურ ტექსტში ცხოვრება მეფეთმეფისა თამარისა, როდესაც ის დიდებულებს თამარი გამოუცხადებს იური რუსთან, იური ბოგულუბსკისთან თანაცხოვრების შემდგომ, რომ მისთვის შეუძლებელია ამ ადამიანთან ერთად ტახტის გაყოფა და პირდაპირ ციტატა: არა არს მისი დათმენა, რამე თუ აღმეკრა მტვერი მის მიერ. ესეც წინააღმდეგობა იყო და ძალიან საინტერესო წინააღმდეგობა. აქ ერთგვარად მე ვხედავ ალეგორიას რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის ისტორიისა და ამაზე ცლად შეიძლება სხვა დროსაც საუბარი. თუ კი ჩვენ საუბრობთ ბაგრატიონებზე, ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეპიზოდია სწორედ ბაგრატიონ ქალთა და საერთოდ ბაგრატიონების წინააღმდეგობა დამპყრობელთან იმ პირობებში, როდესაც ფაქტობრივად 200 წლიანი ვერსია პროპაგანდისტული პირდაპირ მნიშვნელობით თითქოს და გულისხმობდა გაცხადებულ წინასწარვე დანებებულობას რუსეთის იმპერიის მიმართ. და ახლაც, როდესაც პროპაგანდა მანიპულაციის გზით ცდილობს ისტორია გადაწეროს და იმგვარად მოგვაწოდოს ისტორია, რომ თითქოს და ერეკლე მეორის არჩევანი იყო, რომ რუსეთის იმპერიას გაეუქმებინა 1000 წლოვანი დინასტია, გაეუქმებინა ქართლ-კახეთის სამეფო და შესაბამისად გაეუქმებინა როგორც ისტორიული, ასევე პოლიტიკური და კულტურული მახასიათებლები საქართველოსი, ეს ტყუილი და აბსურდია. როდესაც გეორგიევსკის ტრაქტატზე საუბრობენ და ამას უპირველეს ყოვლისა ამ იდეის რუსეთთან შეერთებულობის დამახინჯებული ისტორიის ვერსიის კულტივირება ხდებოდა როგორც რუსეთის იმპერიის პირობებში, ასევე საბჭოთა პერიოდშიც, ცხადია ასე არ ყოფილა. 1893 წელს დადებული ტრაქტატი გულისხმობდა არა სამეფოს გაუქმებაზე ხელმოწერას, არამედ დახმარებაზე, პროტექტორატზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური კონტექსტი იყო აბსოლუტურად განსხვავებული და არა მხოლოდ ისტორიიდან შეგვიძლია ეს ამოვიკითხოთ, არამედ თუნდაც ბარათაშვილის შედევრიდან, სადაც კანცლერი ლეონიძისა და ერეკლეს დიალოგში ჩანს თუ რა კონტექსტია, ის კონტექსტი რა პირობებშიც ხდება ამ ტექსტის ფორმულირება. და ამ ისტორიას რომ არ ჩავყვეთ, თუნდაც პირველი წერილიდან მოყოლებული ფაქტობრივად, რომელსაც ერეკლე მეორე უგზავნის ეკატერინე მეორეს 1774 წლიდან თუ რამდენი გრადაცია და რამდენი პერიპეტია გაიარა ამ ამბავმაც. მაგრამ აი პროპაგანდისტების sapassukhod ეს რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მანტრაა, რომ საქართველოს თავად თხოვა რუსეთს, რომ იგი დაეპყრო. დახმარება თხოვა, რუსული დახმარებები. ეს რომ ძალიან ცნობილი ცინიზმია ისტორიაში ჩაბუდებული, რომელიც სამწუხაროდ ბევრის გონებას იკავებს დღემდე. და ამის პარალელურად ერეკლე მეორის სიკვდილის შემდგომ ჩვენ ვხედავთ კლასიკურ აგრესიულ ექსპანსიას რუსეთის იმპერიისას, სადაც ბუნებრივია არანაირი პატევისცემა, არანაირი ღირსეული დამოკიდებულება საქართველოს და მისი უძველესი დინასტიის და მისი უძველესი და უმნიშვნელოვანესი ისტორიის მიმართ არ ჩანს და ვერც გამოჩნდებოდა. იმპერიაა. თუნდაც ეპიზოდი, რომელიც რატომღაც ისევ და ისევ არ არის შერჩენილი ჩვენს ფართო მეხსიერებას, ისტორიულ მეხსიერებას გულისხმობ, მოიცავს გიორგი მე-12-ის სიკვდილის შემდგომ პერიპეტიებს, ამბებს. მოგეხსენებათ გიორგი მე-12, თქვათ იგივე პლატონ იოსელიანის ვერსიით გიორგი მე-13, მაგრამ ამაზე არ განვავრცობ ახლა ჩვენ საუბარს. გიორგი მე-12-ის სიკვდილის შემდეგ, როდესაც იქ გარკვეული ამბები, მძიმე ამბები ვითარდება ერთი მხრივ რუსეთის იმპერიის მცდელობები, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს საქართველოს ქართლ-კახეთის დაპყრობა და შეერთება და გაუქმება, პლუს აქ არის ერთგვარად დინასტიური კონფლიქტი ერეკლეს ქვრივ დედოფალ დარეჯანსა და გიორგი მე-12-ის ქვრივ დედოფალ მარიამ ციციშვილს შორის. მოგეხსენებათ, რომ დარეჯან დედოფალი იყო
მესამე ცოლი ერეკლესი დარეჯანს ჰქონდა აბსოლუტურად გამოკვეთილი ხედვა, ანტირუსული ხედვა. ეს ძალიან საინტერესოა დარეჯან დედოფლის ისტორია და პლუს დარეჯან დედოფლის ცდელობა, რომ იულონი გამეფებულიყო გიორგი მე-12-ის მაგივრად და შემდეგ კი არა გიორგი მე-12-ის ხაზი, არამედ სწორედაც ერეკლე დარეჯანის შვილების ხაზი ყოფილიყო გამგრძელებელი ბაგრატიონთა მმართველობისა და შესაბამისად საქართველოს ყოფობის გარანტია ყოფილიყო და ამ შემთხვევაში პრინციპში ასეც გამოვიდა, იმიტომ რომ იულონი და შემდგომ უკვე ალექსანდრე ბატონიშვილიც კი უნდა გამეფებულიყო საქართველოში. ეს ძალიან დიდი და საინტერესო ისტორიებია, მაგრამ როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი? თითქოს და რუსეთის იმპერია და ვიმეორებ, ეს არ არის წარსული. დღევანდელი პროპაგანდა მუდმივად ამაზე საუბრობს, ხომ? ერეკლე შემრიგებლური პოზიცია რუსეთის მიმართ, რუსეთი როგორც გადამრჩენელი საქართველოსი სპარსეთისგან, ოსმალეთისგან, აი ამ ქაოსისგან და ასე შემდეგ. რუსეთი, რომელმაც ეს ყველაფერი შეინახა და გაუფრთხილდა. აი გიორგი მე-12 ფაქტობრივად მისი გარდაცვალებიდან ძალიან ცოტა დრო არის გასული და სხვა შორის მარიამ ციციშვილი საქართველოს უკანასკნელი დედოფალი, როგორც მას ეწოდა, ფაქტობრივად განზრახ აჭიანურებს გიორგი მე-12-ის დაკრძალვას, ვინაიდან ხვდება, რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობს, რომ ხელი შეუშალოს ახალი მეფის კურთხევას, საქართველოს მეფის კურთხევას და ჩვენ ვხედავთ სრულ ესეთი კლასიკურ რუსულ შეუბრალებლობასა და უხეშობასა და თავხედობას, როდესაც იმპერატორი პავლეს, რუსეთის იმპერატორი პავლეს ბრძანებით, რა კი მათ ეშინიათ, რომ საქართველოში არსებობს დინასტიური ოპოზიცია, ორი დედოფლის, ეს ძალიან საინტერესოა, ისევ და ისევ ერეკლეს ქვრივი დარეჯანისა და გიორგი მე-12-ის ქვრივი მარიამის, პავლეს ბრძანება გულისხმობს, რომ სასწრაფოდ ეს ორივე დედოფალი და ბაგრატიონები გაასახლონ საქართველოდან. მოაშორონ დედოფლები საქართველოს, ვინაიდან ისინი ქმნიან ეროვნული წინააღმდეგობის ტალღას. დარეჯან დედოფალი ორი სიტყვით ეს ამბავიც რომ ახსენოთ, ერეკლეს სიცოცხლეშივე საკმაოდ სკეპტიკურად იყო განწყობილი რუსეთის მიმართ. იქ ზაალ ორბელიანის შეთქმულება იქნებოდა ერეკლე მეორის წინააღმდეგ, თუ საერთოდ ეს გენერალი ცნობილი ტოტლებენის მცდელობები ერეკლეს ძალაუფლების არც მეტი არც ნაკლები აყირავებისა პირდაპირ ვთქვათ და ასე შემდეგ დარეჯანს ყოველთვის ჰქონდა გამოკვეთილი პოზიცია ამასთან მიმართებით. შემდეგ სხვა საკითხია ეს ერთგვარი კონფლიქტი, სწორედაც ვიმეორებ დინასტიური კონფლიქტი დედოფლებს შორის, მაგრამ ფაქტია, რომ როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობასა და მის თავისუფლებას ექმნება საფრთხე, დედოფლები ერთიანდებიან. და იმპერატორი პავლეს ბრძანების შემდეგ რუს გენერალიტეტს აქვს მცდელობა, რომ დედოფლები გაასახლოს, დაატყვევოს და გაასახლოს. და ეს ცნობილი ისტორია, როდესაც გენერალი კნორინგი ვერაფრით ახერხებს დედოფლების შებოჭვას და ამ შემთხვევაში მარიამ ციციშვილის შებოჭვას, ვინაიდან მას ყავს ერთგული თანამებრძოლები, დედოფლის თანამებრძოლები. კნორინგი ვერ ახერხებს ამას და შემდეგ შეარჩევენ ავადსახსენებელ პავლე ციციანოვს, სხვადასხვა ნათესავს მარიამ ციციშვილისას, ესეც პარადოქსი, როგორც იტყვიან გარუსებული ქართველი იმპერიის ჩინოვნიკი პავლე ციციანოვი, რომელიც საბოლოოდ სწორედ ამ იმპერიისათვის ბრძოლაშივე დაიღუპება ძალიან მალევე, მაგრამ ის ახერხებს იმგვარად მობილიზებას რუსის ძალდაფონებისა, რომ ისინი ბედავენ კიდეც და იჭრებიან არც მეტი არც ნაკლები მარიამ ციციშვილის საძინებელ ოთახში, რომ ის შვილებთან ერთად გაუყენონ რუსეთის გზას, ანუ გადაასახლონ რუსეთში და მოაშორონ თავის სამეფოს, საქართველოს, ქართლ-კახეთს. და ეს ცნობილი ისტორია, როდესაც ივანე ლაზარევი, გენერალი ლაზარევი პავლე ციციანოვის დავალებით შეიჭრება ბოლოს და ბოლოს მარიამ ციციშვილის საძინებელში და ის მოთხოვს, რომ დედოფალი სასწრაფოდ გახვეს იმ გარნიზონს ჯარს, რომელიც მის დასატყვევებად არის მოსული, ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი როგორ სრულდება. მარიამ დედოფალი ერთი ვერსიით თავადვე ჩასცემს ივანე ლაზარევს კერჩში დანას,
იქვე აღსრულდება ეს გენერალი, მანამდე ერთი ეპიზოდიც არსებობს, რომ დარეჯან დედოფალს ლაზარევი გაძევებულიც კი ყავს თავისი სასახლიდან, ვინაიდან ის ქუდითა და ასე ვთქვათ, სამხედრო აღჭურვილობით შევიდა მასთან. ესეც კი გაბედა. და ლაზარევი კვდება და კვდება სწორედ მარიამის წინააღმდეგობის აქტის შესაბამისად. იქ უცნაური ამბებიც ხდება თითქოს და მარიამიც დაჭრეს. ვერსია არის რომ ვინმე კაჭკაჭეშულმა ქნა ეს, ვინაიდან იქ როგორც ჩანს ერთგვარი შეხლა შემოხლაც იყო, მაგრამ ფაქტი ის არის რომ მარიამ ციციშვილმა ამ ვერსიით მოკლა ივანე ლაზარევი. ივანე ლაზარევი, რომელსაც მოხდა ეს დანა, წაბარბაცდა და შემდეგ კართან არც იყო მისული, რომ იქვე ჩაიკეცა და აღესრულა. არავინ არ მოელოდა ამას. დედოფალი მოკლავდა გენერალს. დიდი ისტორიკოსი პლატონ იოსელიანი, ჩემს ვერხსენებული თხზულების გიორგი მეცამეტის ავტორი, ყვება სხვა ვერსიასაც, რომ ლაზარევი არა მარიამის მიერ, არამედ თავადი ნიკოლოზ ხიმშიაშვილის მიერ იყო მოკლული, რომელიც ამალაში იყო დედოფლის და მას მოუსწრია შემდეგ. გაპარვა და შემდეგ ქალაქიდანაც გაქცევა და თითქოს და მოგვიანებით თავადვე უთქვამს, სადღაც 1807 წლისთვის სიკვდილამდე, რომ ეს მისი მოკლული იყო ლაზარევი, როდესაც ის ცდილობდა დედოფალის დაცვას. პლატონ იოსელიანი იმასაც ბრძანებს, რომ თავად უკვე ხანდაზმულ მარიამ ციციშვილთან საუბრისას, როდესაც ის უკვე ფაქტობრივად ტყვეობაში იყო რუსეთში გადასახლებული, მარიამს თავადვე უთქვამს, რომ ლაზარევი ხიმშიაშვილის მოკლული იყო და შემდეგ მარიამს თავის თავზე აუღია ეს დანაშაული ბრჭყალებში. ეს აქტი. ბუნებრივია რუსეთის იმპერიას შემდგომ შოკირებულს ამ ყველაფრით დასჭირვებია იმგვარი ვერსიის გამოგონება, რომ მარიამ ციციშვილი იყო შეშლილი, ვინაიდან ის იყო მონარქი, ის იყო დედოფალი და შესაბამისად ვერც დაჟიდნენ ამ პირობებში, როდესაც საკმაოდ რთული იყო ისედაც საქართველოს ანექსიის ოპერაცია ქართლ-კახეთის კერძოდ და შემდეგ როგორც ეს ისევ და ისევ რუსული პროპაგანდის ტრადიციებშია, დედოფალი გამოაცხადეს შეშლილად. დარეჯან დედოფალიც, რომელიც ცდილობდა რომ დასყდომოდა ხელიდან რუსულ გარნიზონებს, მუხრანისკენ მიმავალი შეიპყრეს და ისიც გადაასახლეს. მათ ძალიან ეშინოდათ ამ ქალების, რომლებიც ისევ და ისევ ისტორიული კონტექსტისა და გამოიყვნენ დასუსტებულები და არა იმიტომ რომ თავად იყვნენ სუსტები. ისინი უწევდნენ წინააღმდეგობას. შემდგომ წლებისა და წლების განმავლობაში, როდესაც ისინი ტყვეობაში იყვნენ, კვლავაც ისინი შთააგონებდნენ და განსაკუთრებით კი მარიამ ციციშვილი, რომელიც თითქმის მე-19 საუკუნის 50-იან წლებში აღესრულა, სწორედ ისინი შთააგონებდნენ თავისუფლებისთვის ბრძოლისკენ. ამ პერიპეტიების და მძიმე ამბების პარალელურად ცხადია ხდებოდა საქართველოს დაპყრობა. პავლე იმპერატორი თავადვე, რომელმაც ის ბრძანება გამოსცა, რითაც ფაქტობრივად განისაზღვრა საქართველოს 200 წლიანი მონობის და დაპყრობილობის ისტორია, თავადვე გაგუდეს ცნობილი შეთქმულების დროს პეტერბურგის ზამთრის სასახლეში, სადაც აი ცნობილი ტაბაკერკა აღმოჩნდა საბოლოო ჯამში მისთვის საფეთქელში ჩარტყმული ფატალური ამ კაცისათვის, რომელსაც მუდმივად ჰქონდა მრავალი კომპლექსი, მათ შორის იმპერიალისტური კომპლექსი და ამ კომპლექსებთან ერთად ის კომპლექსი, რომელიც მუდმივად თანსდებთ რუს მმართველებს არალეგიტიმურობის, ვინაიდან ცნობილი ვერსიის არ იყოს, ის არ მიიჩნევდა თავს პეტრე მესამის შვილად და ეკატერინე მეორეს ისყავდა გრაფი ორლოვისგან. და ეს ცალკე ისტორია. ყოველ შემთხვევაში მისი შვილის პასიური თანხმობით გულისხმობ უკვე შემდგომ იმპერატორ ალექსანდრე პირველს პავლე მოკლეს და უკვე ალექსანდრე პირველი აცხადებს ერთგვარ ედიქტს, სადაც ქართლ-კახეთის სამეფო უქმდება და ამ უმძიმესი ბრძანებულების გამოცხადება ახსავსეს ფარისევლური ტექსტებიდან, თუ როგორ შეიფარებს რუსეთის იმპერია თავის წიაღში პატარა ძველ ისტორიულ ქრისტიანულ
ქვეყანა საქართველოს, აი ამ ცინიკურ ტექსტს ისინი 12 აპრილს 1801 წლისას წაიკითხავენ სიონში და ამ შემთხვევაში აქედანაც შექმნიან მითს, რომ თითქოს და ყველა ძალიან ბედნიერი იყო ამ საქართველოს გამაუქმებელი ტექსტის მოსმენისას. არავითარ შემთხვევაში გარნიზონი შემოარტყეს სიონს და როდესაც დიდებულები ქართველი პატრიოტები შეკრიბეს სიონში, მართლაც ზარბაზნები პირდაპირ მნიშვნელობით დაუყენეს გარშემო ტაძარს, რომ წინააღმდეგობის შემთხვევაში დაეხოცათ ეს ხალხი. ალექსანდრე პირველისა და შემდგომ რუსეთის იმპერიის ისტორია მუდმივად ცდილობს ამ ვერსიის შექმნას, რომ ეს ერთგვარი სურვილიც იყო ქართველების, რომ ისინი აღმოჩენილიყვნენ რუსეთის წიაღში. არავითარ შემთხვევაში ამ ისტორიასაც იმიტომ ყვებით ახლა კიდევ და კიდევ ერთხელ, რომ ვიცოდეთ ერეკლე მეორის ვითომ და თხოვნის შედეგად და ცნობილი ტრაქტატის შედეგად წარმოქმნილი მითი აბსოლუტურად უარყოფილია თუნდაც იმით თუ როგორ მოექცნენ ერეკლეს გარდაცვალებიდან სადღაც 3-ოდე წელიწადში ბაგრატიონებს, ნიშთამომავლებს, გიორგი მე-12-ის ქართკახეთის ბოლო მეფის ქვრივს, მარიამ ციციშვილს და შემდეგ უკვე 1812 წელი, როდესაც უკვე იმერეთის სამეფოც აღმოჩნდება რუსული ექსპანსიის მძემლობაში. თუმცა მთელი ამ პერიოდების განმავლობაში წინააღმდეგობას მუდმივად უწევენ სხვადასხვა კუთხეები საქართველოსი რუსეთის იმპერიას. აჯანყებები დასავლეთ საქართველოში, აჯანყებები კახეთში, ცნობილი შეთქმულება 1832 წლის. ბაგრატიონების მიმართ სიძულვილი შეიძლება პარადოქსად მოიჩვენოს დღეს ვინმეს, ვინც ეს ისტორია არ იცის. აგერ სტალინურ 40-იან წლებშიც კი გრძელდება. ცნობილი ქართველი პოეტის პეტრე გრუზინსკის ისტორია, პეტრე ბაგრატიონის ისტორია თვალსაჩინოა ამ მხრივ. პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკი, რომელიც ფართო აუდიტორიისათვის ცნობილია როგორც შესანიშნავი ლირიკული ლექსების ავტორი, რომლის ლექსების მიხედვითაც შექმნილა უამრავი დაუვიწყარი და უკვდავი მელოდია, სინამდვილეში გახდათ რეპრესირებული, წამებული, როგორც უპირველესობისა სწორედაც ბაგრატიონი. სრულიად ახალგაზრდას მას 1945 წელს იჭერენ, აკავებენ, ვინაიდან ის გამოსცემდა თავის მეგობრებთან ერთად პოეტურ ჟურნალ ანათემას, სადაც თითქოს და ლირიკული პოეზიის უკან ის გამოხატავდა დაკარგული სამშობლოს ტკივილს. და უმთავრესი ბრალდება მის მიმართ გულისხმობდა ლექსს, რომელიც მან ასე დაიწყო: დღეს ბაგრატიონს აღარ მარტყია მეფე ერეკლეს პირბასრი ხმალი. ერთი შეხედვით ლირიკული ლექსია, მაგრამ სინამდვილეში ბუნებრივია სწორედ იმ დაკარგულ სამეფოს გულისხმობს აქ პეტრე გრუზინსკი და მას იჭერენ, სრულიად ახალგაზრდაა და ის ფაქტობრივად სიკვდილს გადაურჩა იმით, რომ ის ისევ და ისევ საბჭოთა მეთოდით და სტალინური მეთოდით აღმოჩნდა ფსიქიატრიულ კლინიკაში, რომელსაც უმძიმესი ტრადიცია აქვს საბჭოთა ისტორიაში. იძულებითი ფსიქიატრია, სადაც ფსიქიატრები უმეტესწილად მიმართავდნენ ისეთ მეთოდებს, რომელიც ყველა ნიშნით შეიძლება აღიწეროს როგორც არაადამიანური მოპყრობა და წამება. პეტრე გრუზინსკის წამების ისტორიები, რომლებიც ერთგვარად ტაბუირებულია ჩვენს კულტურაში მრავალი მიზეზისა და გამო, არ ვიცი ეს მიზეზია პატარა ქვეყანა თუ პატარა საზოგადოება თუ რაიმე სხვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის წამების ის ეპიზოდები ცხადია არსად არ გამქრალა და ამ ლირიკული ლექსებისა და სიმღერების უკან ჩვენ უნდა ვიცოდეთ და უნდა გვახსოვდეს, რომ თუ რა ტკივილი და რა სიმძიმე დგას. ცხადია ამგვარმა ფსიქიატრიამ ის დახვრეტისაგან იხსნა, იმიტომ რომ აი ის იარლიყი, რომელიც ისევ და ისევ საბჭოთა რუსული პროპაგანდის იარლიყია, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც ამა თუ იმ ფორმით წინააღმდეგობას უწევს დამპყრობელს, გამოაცხადონ შეშლილად, ამ შემთხვევაში შეიძლება გადარჩენაც ყოფილიყო მისთვის, ისევ და ისევ იმ ისტორიის გათვალისწინებით თუ რაც მოხდა ტერორს 37 წლისა და თუნდაც სტალინის პირობებში 50-იან წლებშიც, ვინაიდან რეპრესიების რამდენიმე ტალღა იყო, მაგრამ
ეს ისტორია ნამდვილად არ იმსახურებს არავითარ შემთხვევაში ტაბუირებას და კულისებში ყოფნას. და იქ კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი ისტორიული ამბავი, რომელიც ერთგვარად ჯდება იმ კონცეფციაში, იმ ყალბად რომანტიკულ ვერსიაში, რომ ქართველი ადამიანი და ისტორიული ფიგურა მხოლოდ და მხოლოდ მსხვერპლშეწირულია და რა წინააღმდეგობის ზალის გამწევი გახლავთ 1907 წლის 30 აგვისტოს ტრაგედია, როდესაც ილია ჭავჭავაძე მოკლეს საგურამოსკენ მიმავალი. აქაც ისევ და ისევ რომანტიკული მითის წყალობით ილია, რომლის წინაშეც მოულოდნელად აღმოცენდებიან მისი მკვლელები, რამდენად მოულოდნელად აგორი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ, ამაზეც 10 წლეულები და 10 წლეულები, როდესაც ყვებოდნენ და ყვებიან კიდეც ილია ჭავჭავაძის მოკვლის ეპიზოდს, გაჩნდა მითი, რომ თითქოს და ილია ჭავჭავაძე მკვლელების წინაშე შეძრწუნებული ამბობდა. ილია ვარ, არ მესროლოთ. ტყუილია. ისევ და ისევ რუსული მითი. არანაირი ილია ვარ არ მესროლოთ, ილია ჭავჭავაძეს იქ არ უთქვამს. ილია ჭავჭავაძე, რომელსაც ჰქონდა თან რევოლვერი, მიუხედავად იმისა, რომ ის იყო უაღრესად ხანდაზმული, 69 წლისა, 71 წელში იყო გადასული, მას ჰქონდა გულის პრობლემები. მოგესალმებათ, რომ შესაძაც ის გაკვეთა ექიმ აბელ იაშულმა დასკვნა არსებობს სამედიცინო, სადაც ის ამბობს, რომ დიდხანს ვერ ცოცხლებდა ილია თავისი გულისა და გამო. ვინაიდან მას ჰქონდა მუდმივად ჯერ კიდევ 900 წლებიდან, როდესაც ის ბერლინშიც კი წავიდა, სწორედ სამკურნალოდ და ილიას გული მართლაც არის ყველა იმ ჭრილობით, ყოველგვარი მეტაფორიზმის გარეშე, რომელიც ატყვია მის სამშობლოს, მიუხედავად ამისა, ილია იღებს, მას აქვს მცდელობა თუ არა მეტიც, რომ რევოლვერი ამოიღოს და წინააღმდეგობა გაუწიოს მასზე თავდასხმელებს. ის კი არა ვერსიაც კი არსებობს, რომ ილია ჭავჭავაძემ გასროლაც კი მოასწრო და ტყვია მოარტყა ერთ-ერთ ამ ჯგუფის წევრ, თუ არა უშუალოდ მის მკვლელს, ამ მკვლელთა შორის ერთ-ერთ გიგლა ბერბიჭაშვილს. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ილიას ზურგიდან ესროლეს. ტყვიამ გაიარა გულში და ფაქტობრივად ეს იყო სასიკვდილო ტყვია ნასროლი პრინციპში პროფესიონალი კილერის მიერ, რომელიც გახდათ ილიკო იმერლიშვილი, აი ის ვინმე იმერელი, ეგრეთ წოდებული, რომელიც აი ამ ჯგუფში შემდეგ იდუმალად იქცა და შემდეგ ესე ძალიან უცნაურია საბჭოთა პროპაგანდის მიერვე და ჩეკისტური ვერსიებისა და გამო და ამასაც თავისი მიზეზები აქვს, აეწევა სერგო ორჯონიკიძეს. არა, სერგო ორჯონიკიძე იქ არ ყოფილა. ილია ჭავჭავაძისათვის პრინციპში ცნობილი იყო, რომ მას ელოდა სასიკვდილო საფრთხე. ილია ჭავჭავაძისათვის ეს ცნობილია მისი სრულიად ადრეული ასაკიდანვე, როდესაც სრულიად ახალგაზრდა ბიჭი, 20, 22, 23 წლის ბიჭი პირდაპირ შეერკინება აი ამ გარუსებულ ბობოლა მამებს, როდესაც ის პასუხს წერს, ან როდესაც კაცი ადამიანს წერს, ან როდესაც თავისი პუბლიცისტიკით ამხელს ყველანაირი ჯურისა და ხასიათის ფარისებლობას და რუსულ იმპერიალიზმს. ამ შემთხვევაშიც, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ილია ჭავჭავაძის მკვლელობაზე, მან ეს იცის, ვინაიდან სულ ცოტა დრო არის გასული, როდესაც იგივე საგურამოში მის ერთგულ მოურავ მოსე მემარნიშვილს კლავენ და ფაქტობრივად სასიკვდილო შეურაცხყოფას, ფიზიკურ შეურაცხყოფას მიაყენებენ მის სოლს, ისევე როგორც წიწამურის გზაზე ფიზიკურად გაუსწორდებიან ოლღა გურამიშვილს, ილია ჭავჭავაძის სოლს, რომელიც გონებას დაკარგავს. და იქ ეტლისკოპოზე ჯდომი მისი ლაქია იაკობი, რომელიც ასევე ცდილობს, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს თავდამსხმელებს. იარაღით და ამ ახალგაზრდა ბიჭსაც კლავენ. შემდეგ უკვე ურმით საგურამოს სახლში ამ ორს ერთად გადაასვენებენ. შოკირებული ადამიანები იმით რაც მოხდა. მანამდე ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტია. კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია და ესეც უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ესეც პოლიტიკური ბრძოლისა და წინააღმდეგობის ისტორიისათვის მნიშვნელოვანია, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ მითები კი არ მოუყვეთ, არამედ მოუყვეთ ისტორია, არა რომანტიკული ვერსია, რომელიც არ გულისხმობს გააზრებული წინააღმდეგობის ლოგიკას, არამედ თითქოს და სტიქიურ ან საბედისწერო მოვლენების მძემლობას. ივნისის ბოლოს 1907 წლის ივნისის ბოლოს თბილისში ცნობილი
გაძარცვა ბანკის, სადაც თითქმის 9 მილიონამდე ფული არის გატანილი კამოსა და მაშინ ბოლშევიკ რუსეთის სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრ სოსო ჯუღაშვილ კობას მიერ არის დაგეგმილი. რატომ? ეს უკვე ცნობილია. ბოლშევიკურ პარტიას, უпростоრად კი ამ ფრაქციას, მოგესწრებათ რომ არსებობს დიდი სოციალ-დემოკრატიული პარტია რუსეთისა, ჯერ რუსეთის იმპერიაა, აქვს ორი ფრაქცია, ეს არის ეგრეთ წოდებული მენშევიკების ფრაქცია და ბოლშევიკების ფრაქცია, მარტოვისა და ლენინის. და ამ შემთხვევაში, როდესაც 1905 წლის რევოლუცია უკვე მომხდარია, და ამაზე ჩვენ ახლა ვცლად ვერ ვისაუბრებთ, 1905 წლის შემდეგ, როდესაც ფაქტობრივად გაპარტახებულია რევოლუციური მოძრაობები მთელ რუსეთში და ჯერ კიდევ აგერ ამდენი წელია დარჩენილი 1917 წლამდე, როდესაც ნიკოლოზ მეორის პრემიერი, იმპერიალისტი სტოლიპინი ფაქტობრივად ყულბს სტოლიპინის ჰალსტუხს უწოდებდნენ იმ სახშობელის თოქს, რომლითაც ათასობით ამა თუ იმ აქტიურობის მქონე რევოლუციონერს კლავდნენ და შემდეგ აი ის ვაგონები, რომლითაც პირუტყვი გადაჰყავდათ, ამ ვაგონებს სტოლიპინკა დაერქვა ამ პრემიერ-მინისტრის საპატივცემულოდ და ამ სტოლიპინკას უწოდებდნენ იმ ვაგონებსაც, რომლითაც უკვე სტალინური ტერორის დროს გადაჰყავდათ ადამიანები გადასახლებაში. აი ამ პირობებში 1905 წელს, როდესაც დაიშალა ფაქტობრივად ყველა ეს რევოლუციური მოძრაობა, მათ შორის დაიშალა ის ტერორისტული ჯგუფებიც, რაზმები, ფაქტობრივად ბანდიტური რაზმები, რევოლუციური რაზმები, რომელთაც ზოგ შემთხვევაში წითელ რაზმელებს უწოდებდნენ, ზოგ შემთხვევაში ჯგუფისტებს. და შემდგომ სწორედაც მაშინ ჯერ კიდევ ახალგაზრდა კობა ჯუღაშვილი არის კავშირი აი ამ წითელ რაზმელებთან და მათ შორის იმ ჯგუფთან, არც მეტი, არც ნაკლები, რომელიც დაკავშირებულია ილია ჭავჭავაძის მკვლელობასთან. ილიკო იმერლიშვილს სოსო ჯუღაშვილი ამ მკვლელობამდე რამდენიმე ხნით ადრე ხდება თბილისშიც კი. აი ეს ნახევრად ბოგანო, ნახევრად შეიარაღებული ჯგუფები, ვიმეორებ, წითელ რაზმელები თუ ჯგუფისტები, მათ ასე უწოდებდნენ, აი ეს ჯგუფები შემდეგ გარკვეულწილად არიან მიკედლებულები, აი ამ ფრაქციებს, განსაკუთრებით კი უპირველეს ყოვლისა, აი ამ ბოლშევიკურ ფრაქციას სოცდემოკრატების. ამიტომაც ილიასთვის ეს ცნობილია, ლენინიც კი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ამ პროცესში არის ჩართული და ამ ფულის მობილიზება, მათ შორის ბანკის გაძარცვა თუ სხვა, ეს არის საჭირო სწორედ ძირითადად ამ პარტიული ემიგრაციის გადარჩენისათვის უცხოეთში და ამ შემთხვევაში სწორედ ერთ-ერთი ვერსიით, მათ შორის ილია ჭავჭავაძეზე თავდასხმა არის განპირობებული მისი გაძარცვითაც. თუმცა ეს გაძარცვა ბუნებრივია იძენს და ატარებს კიდეც უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ და ისტორიულ კონოტაციას. იმ დღეს აქვე უნდა ითქვას, რომ მისი დის სახლის გაქურდვის მცდელობაც აქვს თბილისში. საინტერესო აქ ის არის და ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდხანს ვერ ვისაუბრებთ ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე, მაგრამ პრინციპში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბმულობა ილია ჭავჭავაძის მკვლელობასთან სწორედაც იკვეთება კობა ჯუღაშვილისა. ისევ და ისევ, იმიტომ რომ წითელ რაზმელთა ჯგუფები იყვნენ მასთან დაკავშირებული. ანუ ის რაზმები, აი ეს ადამიანები, სწორედაც ინაშვილი, ბერბიჭაშვილი და სხვანი არიან დაკავშირებული კობა ჯუღაშვილთან. შემდგომ უკვე 40-იან წლებში, როდესაც მოაწყობენ სასამართლოს, სინამდვილეში კი ინსცენირებას, არანაირი სასამართლო ეს არ ყოფილა, ინსცენირებას ძალიან დაბერებული უკვე გიგლა ბერბიჭაშვილის წინააღმდეგ ის ერთადერთი გადარჩა მკვლელებიდან. იქ სასამართლოს აი ამ სპექტაკლზე და სტალინური ტერორის პირობებში ბუნებრივია ყველა სასამართლო ეს არის სპექტაკლი, ისიც ცნობილი მოსკოვური სასამართლოს ხდომებისა არ იყოს ბუხარინის, ზინოვიევის და კამენების წინააღმდეგ, ბერბიჭაშვილზეც ამ შემთხვევაში მთავარი ისრები გადადის ფილიპე მახარაძისა და სხვების მიმართ, იმიტომ რომ ფილიპე მახარაძეც ამ შემთხვევაში არის არათუ სოციალ-დემოკრატები, არათუ ნოე ჯორდანია და სხვები, რომელიც სწორედ საბჭოთა პროპაგანდის მეცედანეობის შედეგად აღმოჩნდა ფოკუსში თითქოს და ილია ჭავჭავაძის მკვლელობასთან მიმართებით, სწორედაც არის მიზანი იმისა, რომ რეალურ მკვლელებს აცდეთ ეს კომპასი. ამ კონტექსტში ძალიან საინტერესოა ეთერ ბაგრატიონის მემუარები, მოგონებები გიგლა ბერბიჭაშვილის სასამართლოსთან მიმართებით. წავიკითხოთ ფრაგმენტი ამ ტექსტიდან. მარტო ის რა დღირს, რომ 21 წლის ასაკში მე ვიყავი ილია ჭავჭავაძის მკვლელის,
იგლა ბერბიჭაშვილი სასამართლო პროცესის ერთ-ერთი სტენოგრაფი, რომელმაც შემომინახა ილია ჭავჭავაძის მკვლელის საბოლოო სიტყვა. და როგორ მოხდა ეს? სასამართლოს თავმჯდომარეს ისიდორე ოდიშვილს პროცესი ისე მიხავდა, რომ დაემტკიცებინა ოხრანკის ორგანიზებული როლი ილიას ტყვეობაში, ხოლო სოციალ-დემოკრატების მონაწილეობის შესახებ მოწმეთა ჩვენებებზე ყურს იყურებდა, აფუჩეჩებდა, რამდენჯერმე შეეცადა ბრალდებულისათვის, რომელიც მეტად ჯიუტი და კუშტი კაცი იყო, ეღიარებინა, რომ მან ეს დანაშაული ჩაიდიდა ოხრანკის, ანუ რუსეთის იმპერიის ოხრანკის დავალებით, მაგრამ ვერა თქმევინა. ალბათ ამით უნდა აიხსნას ის, რომ ბერბიჭაშვილის საბოლოო სიტყვა სტენოგრაფებს არ ჩაგვაწერინეს, არ იცოდნენ რა იყო მოსალოდნელი ამ ჯიუტი კაცისგან, რა სიტყოდა ის თავის საბოლოო სიტყვაში. ნიშანდობლივია, რომ იგლა ბერბიჭაშვილს, რომელსაც საკმაოდ ვრცელი სიტყვა აქვს, ამ შემთხვევაში მას ერთი მხრივ გაცნობიერებული აქვს თავისი დანაშაულის ტრაგიკული მასშტაბურობა, მაგრამ მეორე მხრივ ის ხვდება, რომ ახლა ახლებურ სტალინურ ხაფანგშია გახვეული, სადაც მიზანი არა ილია ჭავჭავაძის მკვლელობის რეალური ისტორიის დადგენა, არამედ პირიქით მკვლელისაგან ისრების აცილების ცდელობა და აქტუალური ტრების ილიას მკვლელებად სახელდება. საინტერესოა, რას ამბობს ბერბიჭაშვილი. თუ მე ქურდი და ყაჩაღი ვიყავი 1921 წლის შემდეგ, ძალიან საპასუხისმგებლო ადგილები მეკავა, ჩემს ხელში მილიონები გადიოდა და რატომ არაფერი მოვიპარე? 12 წელი სამ ტრესტში მუშაობდი, ხან საწყობის გამგედ, ხან დირექტორის მოადგილე და ხანაც ქარხის გამგედ. ჩემს ხელში ამდენი ქონება გადიოდა, მაგრამ ერთი კაპიკისა არ დამიკლებია რა. თვით განსვენებულმა ფილიპე მახარაძემ შეამოწმა ჩემი მუშაობა და თქვა, საკურველია, უსწავლელი კაცია და არაფერი აკლიაო. და ასე შემდეგ. აქ აცნობიერებს თუ ვის წინააღმდეგ ჩართულ ისტორიულ ტრაგედიაში აღმოჩნდა მონაწილე. საინტერესო რომ ეთერ ბაგრატიონიც მსხვერპლია სტალინური ტერორის. ეს ამბები ძალიან მნიშვნელოვან კითხვის ნიშნებს აჩენს და ხშირ შემთხვევაში სტალინური პროპაგანდა ისევ და ისევ ფართო ცნობიერებაშიც იმგვარად იმკვიდრებს ადგილს, რომ ეროვნული მოძრაობის დროსაც კი 80-იანი წლების ბოლოს არავის გაშენია შეკითხვა, რომ სინამდვილეში ისრები ისევ და ისევ იოსებ ჯუღაშვილისკენ წასულიყო და არა იმათკენ, ვინც სწორედ პროპაგანდის და სწორედ სტალინური პროპაგანდის მიერ იყო სახელდებული. ცხადია, მათ პასუხისმგებლობას ამ ტრაგედიაში არავინ უარყოფს, მაგრამ როდესაც 80-იანი წლების ბოლოს ისევ და ისევ ააფეთქეს ფილიპე მახარაძის საფლავი თაწმინდაზე, ბუნებრივია იქ არავის არ გაჩენია იმის სურვილი, რომ იქვე თუნდაც შეკითხვები დაესვა ეკატერინე ჯუღაშვილის საფლავთან მისი შვილის მიმართ. თუმცა ეს კიდე ცალკე ძალიან საინტერესო ისტორიაა. არსებობს ოლღა გურამიშვილის ცნობილი წერილიც, როდესაც ის იმპერატორს მიმართავს, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ პოლიციამ ოხრანკამ დააკავა მკვლელები, ხომ? ილიკო იბერლიშვილის გარდა უპირველეს ყოვლისა, რომელიც მოგვიანებით მოკვდა და მოკლეს. არსებობს მიმართვა ოლღა გურამიშვილისა, როდესაც ის თხოვს იმპერატორს, რომ შეიწყალოს ეს მკვლელები და მოგეხსენებათ, რომ ამას გრაფი ლევ ტოლსტოიც კი აღნიშნავს როგორც უმნიშვნელოვანეს ქრისტიანულ რეალობაში გაცხადებულ ქრისტიანობის აქტად. თუ როგორ მსხვერპლი, როგორ შეუნდობს სწორედ ქრისტიანული მორალისა და მიხედვით მკვლელებს, რა გადა ილია ჭავჭავაძე არ სწერდა თავის ლექსში, რომ არიციან მათ რას აიქმან, ხომ? თუმცა არსებობს აქ ძალიან საინტერესო ისტორია. ოლღა გურამიშვილის ფრაგმენტი ისტორიისა შემორჩენილი წერილის სახით, როდესაც ის წერს მარჯორი უორტროპს, დიდ მეგობარს ქართული კულტურისა და ასე შემდეგ, სადაც ის ამბობს, რომ სადაც ის თითქოს და მას აქვს მცდელობა მოყვეს, რომ ეს წერილიც იყო იძულებით და შიშისგან დაწერილი. და მე მოგითხრობ, სინამდვილეში რა ხდებოდა, იმიტომ რომ ოლღა გურამიშვილმა იცოდა და გრძნობდა საფრთხეს კვლავაც. მათ შორის დიმიტრი ჯაში, ახალი მოურავი, სწორედ რომელიც იყო მთავარი აგენტი, ფაქტობრივად აი ამ ფრაქციისა, სოციალ-დემოკრატიული პარტიის ამ ფრაქციისა იყო უმთავრესი ორგანიზატორი ილია ჭავჭავაძის მკვლელობის.
ამიტომ ეს ძალიან დიდ ბუნდოვანებაში არის გახვეული ეს ისტორიაც. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ის ისტორია, რომელიც გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ მითს, რომელსაც არ აქვს უნარი რეალობის სახელდებისა. ილია ჭავჭავაძის ფრაზაც ერთადერთი თუ კი ილია ჭავჭავაძემ რაიმე თქვა შეძახა თავის მეეტლე თედო ლაბაურს მიდი გარეკე, მაგრამ თედო ლაბაური ადგილიდან ადაძრულა, იმიტომ რომ ისიც აგენტი იყო მკვლელების. ამ შემთხვევაში მისი მცდელობა რომ რევოლვერი ამოიღოს, ეს არის მცდელობა წინააღმდეგობის გაწევის. ის ბოლომდე უწევს წინააღმდეგობას მკვლელებს. ხო, რუსული რაფერიც გნებავთ სახელმწიფოს გამოგზავნილ მკვლელებს. წითელია, თეთრია, თუ ასეთია, თუ ისეთი, რუსეთი არის დამპყრობელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია. შემდგომ, როდესაც მიხეილ ჯავახიშვილი, სხვა შორის მიხეილ ჯავახიშვილსაც აქვს მოგონება, სადაც ის შეეჩეხება დიმიტრი ჯაშს, ილიას მოურავსა და თურმე მკვლელობისთან ამონაწილეს. მიხეილ ჯავახიშვილის მიერ შექმნილი პერსონაჟი თეიმურას ხევისთავისა, პასიური პუბლიცისტის, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ლაპარაკობს და რეფლექსირებს, მაგრამ ვერ ქმედებს, ერთგვარად დამღად იქცა ქართული ცნობიერებისათვის. მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის და რეალობა კი გულისხმობს სწორედაც იმ პოტენციას, რომელიც დაგვანახეს ჩვენმა ისტორიულმა ფიგურებმა, რომელთა უმთავრესი ინსტინქტიც იყო არა გაშეშებულობა, არა დანებებულობა, არამედ წინააღმდეგობის გაწევა.